და ძალიან მალე მათ მომწერეს, რომ გავიდა ფინალში და არის გამარჯვებული. საავტორო უფლებათა დაცვის ასოციაციამ ჟურნალ Copyright-ის მეხუთე ნომერი გამოსცა. ნომერთან ირაკლი ჩარკვიანისა და ქეთათოს კომპაქტ დისკი ახლავს Copyright-ის პრეზენტაციაზე ახალგაზრდა მხატვრის ნამუშევრების გამოფენა და ვიდეო არტის პრეზენტაცია გაიმართა. მეხუთე ნომერი გარდა იმ ძველი რუბრიკებისა, რომელიც წინაოთ ნომერში იყო, დაემატა მას ახალი რუბრიკა. ეს არის ხელოვნების საგანძური, რომელსაც გიორგი კალანდია წარმოგვიდგენს, კინოს მუზეუმის დირექტორი. გარდა ამისა, მეხუთე ნომერში ჩვენ ირაკლი ჩარკვიანის გარდაცვალებასთან დაკავშირებით ჯეოსელის დახმარებით გამოუშვით CD, რომელშიც შესულია ყველასთვის ცნობილი ჩარკვიანის რამოდენიმე სიმღერა. და გარდა ამისა, დღეს გვაქვს ასევე ამავე ნომერში დებიუტანტი მხატვრის გამოფენა. პეპისთვის ფოტო პროექტები გაგკეთები ერთად, ანუ ფოტო ნამუშევრები და უკვე GCI-მ რო გადაწყვეტ, ანუ კრისიმ რო გადაწყვეტ და გამოფენა გაკეთებული ყო პეპის შესახებ, მაშინ გაგუჩნდა იდეა, რომ ვიდეო არტიც დაგვერთოთ ან გამოფენასთან, თან ანუ პეპის ნახატებიც მისტიურია და შევარჩიეთ ალისას თემა და შეუთავსეთ პეპიც და მედია საინტერესო ნამუშევარი გამოვიდა. ძალიან აღელვებული ვარ, იქნება გამომდინარე არ ველოდი ამდე ხალხს, ამდე თუ ემოციას, უცხო ადამიანები მიყვრებენ ძალიან ისე დადებითად, ანთებული თვალებით და ძალიან მიხარია. ანუ არ ვიცი, რამდენად საინტერესო იქნება გამოფენა ხალხისთვის, მაგრამ მგონია, რომ ძალიან კარგი რაღაც გავაკეთე და რაღაც სიახლეა და იმედია კარგად მიიღებენ. ევგენი მიქელაძის სახელობის ეროვნული მუსიკალური ცენტრი ხვალ კლასიკური